გადავრჩი თავის მოკულას, რომელთანაც მიმიყვანა შიშმა და მიხსნა ისევ შიშმა. მე მაშინ იმდენად კარგად ვიგრძენი სიკვდილის გარდუვალობა, რომ დავწყნარდი. გურა მაინც უნდა მოკვდე ეცოდე. მაშასადამე საშიში არაფერია. ამით გავეკეცი მე მაშინ თავის მოკვლას. ამიტომ ვცე მე ჩემში შიშს ასე დიდ პატივს. ის ყველაზე ძლიერი ძალაა და მე შინია არ დავკარგო. ის მხოლოდ გახელებულ ჭენებას გრძნობს. გრძნობს, რომ თავს ვეღარ უჭერს გახურებულ ფაშაც. გიგანტური თეთრი გემივით იზრდება მის წინ უდიდესი და ულამაზესი ტაძართა შორის ალავერდი და მოდის მისკენ. საბედისწეროდ, როგორც ზღვაში მოულოდნელად ბურუსიდან გამოსულ მარტოხელა მენავეზე ხომალდი, არავის შეუძლია უცებ შეაჩეროს გემი. ვერ უჭერს თავს გურამი ცხენს და იზრდება მის ჩასაყლაპად ალავერდი და მოულოდნელად. ექსტაზის გახელებისას მის წინ ხრამად იხლიჩება მინდორი და მინდურის კიდეზე ერთმთლიან მასათ აღიქვამს ხალხის გაოცებულ სახეებს. მოცეკვავენ. ცეკვაზე თითის წვერებზე შეაჩერა და გარეთდა. გუმბათის ლავგარდანზე ხელებ გაშლილი მოდის გურამი. მაღლა იხედეს. ხალხმა დაინახა ეს მოჩვენება. აძგერდნენ ახალგაზრდა გულები. აღელდნენ მოხუცები. ქალები თვალს ვერ აშორებენ გუმბათს. ხმა გავარდა გუმბათის ლავგარდანზე. კაცი დგას და ყოველწამ შეიძლება გადმოვარდესო. ხმა გავიდა გალავნის გარეთ. შემდეგ ხელს გაღმა და იწყა. იწყო ხალხმა გალავნის შიგნით დენა. იყვირა გურამმა. ხალხი ისევ ისე უძრავად იდგა. ამ სიმახალიდან თითქმის ვერ აღწევს ხმა დაბლა. საიდან მოდის ეს სიცოცხლის უნარიანობა? ის თვითონ ჩემშია. ის თვითონ ხალხშია, მაგრამ აქ ზოგიერთები დაბნეულან და ვეღარ გრძნობენ შემოქმედის ნამდვილ სიამოვნებას. ვნების სიმძაფრე შენებაშია და რა შენებულით ტკბობაში. მის ფეხქვეშ დგას ალავერდი, სხვისი გრანდიოზული ვნებისაგან შექმნილი. თვითონ კი და გუმბათის თავზე შერჩენილს ეღიმება ის უაზრობად ეჩვენება აქ დგომა. ქვებით იხედება და ღიმილი სიცილად ექცევა. დაბლა უკვე დაშლილა ხალხი და ის სულ მარტო აქ ამ საშიშ ადგილას და მხოლოდ ცხენს მიგდებული უაღვირონლეში აგონებს თავის უნებურ უაზრო გაუმიზნავ უნაყოფო სურვილს. დედა, არ ჩამოხვიდე ზღვაზე. ზღვა ძალიან ღელავს. შენთვის არ შეიძლება აქ ცურაობა. ზღვა ძალიან ღელავს. შენც ძალიან ღელავ. არ ჩამოხვიდე იცოდე ზღვაზე. ზღვა უდარდელია. ის ტყვილა ღელავს. ის ქარისგან ღელავს და შენ უთუოდ დაიხრჩვები ღელვისგან ზღვაში. მე თოლია ვარ და ქართან ერთად მლაშე ტალღებს ვეთამაშები. ქარი ქრის თავისთვის. ზღვისთვისაც სულ ერთია თოლიის ბედი. შენ კი დაიხრჩვები ღელვისგან ზღვაში. თოლიასაც არა აქვს თავის დარდი. არც ქარში აქვს ბინა, არც ზღვაში აქვს ბინა, არც ხმელეთზე. დედა, ნუ ჩამოხვა. აქ ყველაფერი ისედაც ღელავს და შენ უთოთ დაიხრჩვები ღელვისგან ზღვაში. მიცნობდით, მე ვარ გურამ რჩეულიშვილი. ნამდვილი გურამი, ვისაც უყვარხართ თქვენ.
სიყვარულთან შორის ყველაზე დიდი სიყვარულით. სიყვარულით ყველაფრისადმე, რომლის შეგრძნებაც ღმერთობამდე ადის. ის არის ყველაფრის დამნახავი, ყველაფრის მტატიებელი. მე ვშლი ისევ ხელებს და მზადა ვარ დავეტიო ჩემი გმირებს, თქვენს, ჩემი თავიც, იმიტომ რომ მე არტისტი ვარ. როგორ უცნაურადაც არ უნდა მოგეჩვენოთ, სცენაზე, აი აქ დგომის დროს, ყველაზე გულწრფელია ადამიანი. აი, ჩემი აქ დგომის მაქსიმუმი, ეს არის უდიდესი